მებენ უშიშროების საბჭოს. თქვენ ამბობთ, რომ ეს არის კატასტროფა ქვეყნისთვის, რომლის ტერიტორიებიც არის ოკუპირებული. რითი ხსნით? ანუ ვერ ხსნი, თუ რამის რამეს ხსნი, ისე უბრუნდები იმ გულწრფელობას, რომ სადაც ქართული ოცნება არ გზნობს თავს 100%-ით. იმიტომ რომ ეს სტრუქტურა უნდა გაქრეს. იმ სტრუქტურას თურმე რატომ წავს ელექტროენერგიას? ხო? აბა როგორ შეიძლება? ანუ ესეც თქვენ გიკავშირდება, თქვენთან მტრობა შეეწირება უშიშროების საბჭოს, ბატონო პრეზიდენტო. ინგა, რა იცით რა შეასაკვე, რა მითხო უნდა ახსნა? ხო. ახლა ჩვენ რაზე ვსაუბრობთ? ახლა აი მართლა რომ რეალურად შევხედოთ ახლა ჩვენ საუბარს. ჩვენ ვართ ქვეყანა, რომელსაც არ აქვს დიპლომატიური ურთიერთობა და რომ და რუსეთის ფედერაციასთან. ჩვენი ტერიტორიების 20% ოკუპირებულია. რუსეთის ფედერაცია ძალიან, ასე ვთქვათ, ექსპანსიურ აგრესიულ პოლიტიკას ახორციელებს რეგიონში. და თქვენ ტანკის გადააყოლეს ასეთი სერიოზული ამ დროს მოუვალი იმეს თავში, რომ რა გავაკეთო, რა გავაკეთო, რა გავაკეთო. უშიშოების საბჭო ხوار გავაუქმო. უშიშოების საბჭო, რომელიც გახდა სწორედ ჩემ დროს პრეზიდენტის, პრემიერის, პარლამენტის თავმჯდომარის შესაბამისი უწყებების ფათვირის ადგილი და რაღაცა ტრადიცია მაინც ჩამოყალიბდა. არ იყო წინა სერიებში ეგ მომენტი, რომ უშიშოების საბჭოსთვის, ასე ვთქვა, მე ბევრი სერია მინახავს თქვენი და ოცნების დაპირისპირების, ასე რომ ამის მიმოხილვისთვის 1-5 საათი დაგჭირდება სერია.